comes the sun, do-do-do-do. Here comes the sun, and I say, it's all right. მოგახსენით ქალბატონო მარიამ. სამწუხაროდ ანონიმი ავტორი იყავს ამ თხზულებას, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ანონიმი ავტორი სავარაუდოდ უნდა იყოს ბერძენი ბერი, ეს შემოსაზრება. და ამ ბერძენ ბერს აქვს მიძღვნილი ამ კონსტანტის მარტვილობაზე, და საინტერესო დაახლოებით შვიდთავიანი თხზულება. ტიკო გაგვიკეთე ხლიკი რანაირა ჩვებოდა. ნორმე ალექსემი. Me too. ტიკო შეიძლება ესე გიხავალ. მე მგონი 60-ში ვხედი. აი რა მე 60-ში ვხედი. ფოტოში. Stay, yeah. Nothing compares, no worries.
stayed. Ingrid, oiro, when a pair got kai oi.